მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ზუკა პრო გეიმერი და მე დღეს ამ ვიდეოში გადავიღებთ პრემიერ ლიგა 2013-ს და მოდით დავიწყოთ, მე მატჩზე ვარ შესული, თან 2-0-ს ვიგებ უკვე. ამ თამაშში მეგობრებო, სიმართლე რომ ვთქვა და რო არ დავმალო, იმენა ძალიან უაზრობა არის. ერთი ფინალის შემდეგ ზედიზედ ორი ფინალი. თან ფინალში რომ გახვიდეთ, უნდა ითამაშოთ 15 მატჩი. მე ვარ მე-12 მატჩზე და სამ მატჩში გავალ ფინალში. და იქაც მოვიგებ, ვიცი მე. და აი აქ მქონდა 100%-იანი შანსი. ნეიმარი იდგა კართან და პიკემ ჩააწოდა აუტი და იყო ოფსაიდი, აქ არ ავშენებთ მეგობრებო, ტელეფონი მიჯდება. მაგრამ ჩვენ ეს ხელს არაფერი არ შეგვიშლის და 1-0. მესიმ გაიტანა გოლი. 3-0-ს იგებს ჩვენი გუნდი ბარსელონა. აქ ფორმა არა მაქვს. მაშინ გაკეთებული მქონდა, მაგრამ მერე შემეზარა და აღარ ვიწვალე. და დღეს გავაკეთებ მე აუცილებლად ბარსელონას ფორმას. ჩაწოდება ბუსკეტსი და კინაღა. კინაღამ გავიტანეთ სერხიო ბუსკეტსით გოლი. სერხიო ბუსკეტსი. ისევ ბუსკეტსი. ვნახოთ, ერთი გოლი გავატანიოთ სერხიო ბუსკეტსს. და რა თქმა უნდა იტანს ბუსკეტსი. როგორც ძმაკაცურად გადახვიდა სუარესმა ხელი სერხიო ბუსკეტსს. აბა ვნახოთ თვითონ რას იზამს სუარესი მესის პასი. და გაიტანა. კიდევ კარგი რომ არ გამიფუჭა, მეგობრებო. პასი. და ვინამა გაიტანეს, ვნახოთ ბუსკეტსი, მესიმ ორი გაიტანა, სუარესმაც ორი. და თითო-თითო გოლი აკლია მესის და სუარეს ჰეტრიკამდე. სუარესი დაკარგა ბურთი რომ არ დაგვეკარგა მესიზე პასს ვაპირებდი. მაგრამ აქ გრიზმანი დაებრუნებს. ისევ დავკარგეთ. და 5-0. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა. აბა კარგად, მომავალ შეხვედრამდე.